მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. შაბათ დღეზე. შაბათი დღე. როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში? ნახოთ. რასაც ელოდებით თქვენ შაბათი დღისგან? თქვენი ჩანაფიქრი. Შეიძლება პირადი ურთიერთობაც იყოს თქვენი ჩანაფიქრი კონკრეტულ პიროვნებასთან. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენი ჯანმრთელობა და სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ შაბათ დღისთვის. ვნახოთ. როგორ ხედავ ზოგადად შაბათ დღეს თქვენთან მიმართებაში? შაბათი დღე, ეს იქნება რაღაც სიტუაციის გარკვევის, ამ სიტუაციიდან გამოსვლის და ახლის დაწყების. ნახოთ აბა. რაღაც ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. მოდით შევეკითხოთ, პირადი ურთიერთობა. როგორ ჩანს პირადი ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში? შაბათ დღეს. შაბათ კვირა დღეს, მოდით კვირაც დავამატოთ. შაბათ კვირა დღეს თქვენი შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან. აქ ჩანს ფიქრი კონკრეტულ პიროვნებაზე, რაღატომღაც, რომელსაც ფიქრობთ, რომ ისეთი გრძნობები არ აქვს თქვენს მიმართ, როგორც თქვენ გაქვთ. ნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. კი ბატონო, ამ ადამიანს იზიდავთ თქვენ. მაგრამ როგორც ასეთი მისი გრძნობა, აი სიყვარული, რასაც ქვია, აბა ნახოთ მისი სიყვარული. ამ ადამიანს იცით რა არის, უფრო სხვა პრიორიტეტები აქვს. ეს არის ერთგვარი წარუმატებელი ადამიანი, რომელიც ზოგადად საერთოდ არის დეპრესიული, ფიქრიანი, რაღაცა სტრესიც აქვს ცხოვრებაში მიღებული თითქოს და თქვენთან აი ეს ურთიერთობა არის მისთვის როგორც დამამშვიდებელი. ნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ, აბა ნახოთ, შეხედოთ შაბათ კვირა დღეს. როგორ ხედავ შაბათ კვირა დღეს თქვენს შეხვედრას? შაბათ კვირა დღეს თქვენ ამ ადამიანს იზიდავთ. ნახეთ როგორ ჩანხართ. კვერცხების დედოფალი, მაგიური ქალბატონი. ეს გაშლა უკვე ხვდებით, რომ ქალბატონებისთვის არის. მაგიური ქალბატონი, რომელიც იზიდავს პარტნიორს. შეიძლება მამაკაციც ბრძანდებოდეთ თქვენ და უბრალოდ თქვენი პარტნიორი ქალბატონი, ვიზედაც ფიქრობს, ვიზედაც ფიქრობთ, აი ის გიზიდავთ თქვენ თავისი ფიქრებით. მოდით ნახოთ აბა, ეხლა შევხედოთ თქვენი შეხვედრა ამ შაბათ კვირას. თქვენი შეხვედრა ეს იქნება, სხვათაშორის ძალიან კარგი შეხვედრა, ძალიან კარგი შეხვედრა ჩანს და აგრეთვე რაღაცის გარკვევა. რაღაცის გარკვევა. ეს თქვენს ურთიერთობაში იქნება რაღაცა ახალი პერიოდი. ახალი რაღაცის, აი უნდა დასხდეთ, იცით, რაღაცებს გარკვევა ხდება, რაღაც შეთანხმება, თითქოს მორიგება რაღაცა საკითხებზე. ან ის ეუნება თავის თავს, რომ რაღაცაზე შეწყვიტოს ლაპარაკი და ყურადღების მიქცევა შეიძლება ეჭვიანობაც იყოს. ან თქვენ ფიქრობთ რაღაცას, იმიტომ რომ რაღაცა აფუჭებს ამ ურთიერთობას, რაღაცა, აი ენა, თითქოს ენა, სიტყვა აფუჭებს ამ ურთიერთობას, იცით? შეიძლება ეს ეჭვიანობა იყოს, შეიძლება რაღაცა სიფიცხე იყოს. რა მოაქვს ამ ურთიერთობას თქვენთვის? რა მოაქვს ამ ურთიერთობას თქვენთვის? ნახოთ. ამ ურთიერთობას თქვენთვის, ჩემო კარგებო, ცოტა არ იყოს კონფლიქტური ურთიერთობა, აი ტკბილმწარე მიყვარს ძალიან ეს გამოთქვა, ტკბილმწარე ურთიერთობა. არის კონფლიქტიც, არის სიყვარულიც. აი რაღაც აი ესეთი. ნაწილობრივ, რომ რაღაცა გრძნობაზე დგას ეს ურთიერთობა და ნაწილობრივ ხანდახან გგონიათ, რომ აი დაშორდებით ერთმანეთს. ხო და აი ეს კონფლიქტი ხანდახან ისე გადაიზრდება ხოლმე რაღაცა ძალიან სერიოზულობაში, რომ მართლაც გონიათ, რომ მორჩა, დაშორდით ერთმანეთს. მაგრამ მერე მოდის, აი ნახეთ, პიროვნება, რომელიც მოაბიჯებს
მისი ენერგია, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. Პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად, იცით რა არის, დეპრესიულ მდგომარეობაში, ეს პიროვნება ვერ აღწევს რაღაც წარმატებას, თითქოს რაღაცა დაბნეულია, თითქოს რაღაცა დაულაგებელი აზრები აქვს, იცით, დაულაგებელი, დაუვარცხნელი აზრები. Მოდით, კარგით, ესე იგი, შაბათ-კვირის ურთიერთობა, მოკლედ შევეკითხოთ ახლა. Შაბათ-კვირის ურთიერთობა, როგორ ჩანს, როგორ ხედავს დალის ტარო. Შაბათ-კვირის ურთიერთობა თქვენთვის როგორ ხედავს? Ისევ და ისევ ჩანს რაღაც ურთიერთობის დალაგება, დავარცხნა და რაღაცა დიალოგი ჩანს, დიალოგი, რომელიც გაგარკვევთ რაღაცა სიტუაციებში, თუ როგორ გააგრძელოთ ურთიერთობა. Ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Შემდეგ ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Როგორ მდგომარეობაშია თქვენთან კარიერა, ბიზნესი, ფინანსები? შაბათ-კვირის პროგნოზი ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ფრენს ფინანსებს. Ეს ფინანსური მდგომარეობა, სხვათაშორის აქ რაღაც ძიება ჩანს, გზების ძიება, რომ იყოთ უფრო წარმატებული, უფრო მეც მიაღწიოთ, თითქოს რაღაცა გაქვთ დასახული მიზნად და აი იმისთვის გზებს ეძებთ, რომ რაღაცნაირად, ან შეიძლება გზაზე იყოს წასასვლელი, შეიძლება სხვა ქვეყანაში იყოს წასასვლელი, შეიძლება სამსახური შეცვლა იყოს საჭირო, მოკლედ ამ გზების ძიება. აბა ვნახოთ შედეგი რა დაიდება. Როგორ ხედავს ამ ორი დღის გადასახედიდან? აბა ვნახოთ ამ ორი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს მინიშნებებს თქვენ სამსახურთან, თქვენ შემოსავალთან დაკავშირებით. თქვენ შემოსავალთან დაკავშირებით აქ ჩანხართ ტრიუმფალური სვლა ჩანს. მოკლედ და თქვენ უნდა, თქვენი არჩეული გზა უკვე იცით და არაფერმა არ უნდა შეგეშალოთ ხელი. Ai ase da adekit da mihvalt tkven bolomde. Ეს არის თქვენი გზა. Triumphaluri gamarjveba gelodeba tkven. Tkven giჭირავთ ხელში 7 კვერთხი. 7 კვერთხი ეს არის ენერგიები. Ეს არის შესაძლებლობა, ეს არის სურვილი. 7-ვე კვერთხი არის აკავებული. Კვერთხები ეს არის ენერგია ტაროში. Tkven მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. Მიაღწევთ. Შემდეგ ჯანმრთელობა. Ნახოთ ჯანმრთელობა როგორ ჩანს. ჯანმრთელობა. რატომ ხართ ასეთი დარდიანი, ზოგადად საერთოდ? მიდრეკილი ხართ რაღაცა დარდისკენ, ფიქრისკენ. არ გინდათ არაფერი სადარდებელი არ აქვთ, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ რაღაცა ბედნიერება, ნახეთ? ბედნიერება. Რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. ეს ბედნიერება არის თქვენს ხელთ. თქვენ უნდა განავითაროთ ეს ბედნიერება. არ გაგეპაროთ მომენტი, როცა უნდა იმოქმედოთ. საუბარი მაქვს ბედნიერებაზე, შანსებზე. და ვნახოთ ახლა, რასაც თქვენ გეგმავთ შაბათ-კვირა დღეს. როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს, თქვენი ფიქრი ჩანს? Ფიქრი, რა იქნება, როგორ იქნება? აბა ვნახოთ რა იქნება. Რა იქნება, როგორ იქნება? განცდები. რატო ნერვიულობთ ასე? არაფერი არ არის ანერვიულო, ნუ გეშინიათ. ყველაფერი იმაზე უკეთესად იქნება, ვიდრე თქვენ ფიქრობთ. უბრალოდ შიშით დგეხართ, იცით, რაღაცის მიმართ. Ჯერ ერთი რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, ის ასე მალე არ მოხდება, არ განხორციელდება. ამას ჭირდება დრო. Აბა ვნახოთ თქვენი ოცნების განხორციელება. თქვენი ოცნების განხორციელებას აქვს, კი ბატონო, ნახეთ, აი აქაც ჩანს მზე. ეს არის მე-19 არკანი და ეს არის ფაქტიურად გამარჯვება და რაღაცა ახალი, აი მეორედ დაბადებასაც ეძახიან ამ არკანს. მეორედ დაბადება. Ისეთი ახალი რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რომ რაღაც ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი, განახლება, რაღაც ფენიქსივით განახლება ჩანს თქვენ ცხოვრებაში. Კარგი ინფორმაცია მინდა გითხრათ. Ორი დღის ინფორმაცია მოგაწოდეთ თქვენ სალვადორ დალის
taro mogatsodat ori dghis informatsia, mshvenieri informatsia mogatsodat, is meoret mosla. Meoret mosla, nu akhali periodi, akhali tsikli tken tskhovrebashi. Didi madloba rom miqulet chemo kargebo, rom misminet, gamokhatet tkveni madlireba. Videos kemot daatskabe, titoli tkveni moçoneba ari. Didi motivatsia chemtvis. Tkventvisats, ratkma unda, am informatsiis miqebis anatsot, tarostvis. Როგორც ინფორმაციის გამგებისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, თუ მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ და რო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი შაბათ-კვირა დღე ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.